Опа, ეს წინა ვიდეომაც კარგად მოაგროვა ნახვები. კარგია, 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 მეგობრებო და მოგესალმებით ყველას, მე ვარ Geo Zaxid. მოკეთ აი ამ ვიდეოში იხილავთ მოდებიან GTA-ს, მეგობრებო, თქვენ როგორც ხედავთ, უკვე გადავიდით ახალ სახლზე და ესე იგი ჩავიდით ქვემოთ ჩინჩინასთან და უეჭველი მეგობრებო, ყველა დალაიქით გამოიწერეთ ჩემი არხი. ავაგროვოთ აი ამ ვიდეოზე, მეგობრებო, ზუსტად 1500 ლაიქი. ჩინჩინა რო იყო წინა ვიდეოზე რაღაც საქმეებზე, მოკეთ როგორც ჩანს ყველაფერი მოაგვარა და ამერიკა ეგრევე და მოკეთ ჩავიდით ერთ სიტყვით ჩინჩინასთან. ეხა ჩვენ მანამდე თქვენ გლიჭეთ ლაიქის ღილაკს, იმენა ძალიან დიდი სახლია, მეგობრებო, თქვენც როგორც ხედავთ, მაიცა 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 ავიდეთ ზემოთ და გავიდეთ ჩინჩინასთან პირდაპირ. ყველამ გლიჭეთ ლაიქის ღილაკს. ჩინჩინ! ვაიმე ბიჭო, რა ხდება ჩინჩინას სახლში? ხო რა დაუდ, სად არის აბა? ვახ, ტუალეტში. აუ, ტუალეტი რა დღეში გაკ ჩინჩინ. მაიცა შენით არის? ვახ, ჩინჩინ, რა ჩალიჩო ბაკ? ჩინჩინ? ეე, ზახიდ რა. აუ, რა ხდება ბიჭო, აქეთ. აქეთ რებია ბიჭო. არაფერი, არა, ყვავილები გამიხსნა. რა ყვავილები? ხო არ მეყატა ყვავილებია. აუ, ჩემი კაი, ნახით მეგობრებო, რებია ამ სახში ბიჭო. ესე იგი გავასუფთავო წინა, ალბათ წინა პატრონს აქვს აი ასეთი ცუდ დღეში დატოვებული აი ეს სახლი რა, უეჭველი და შენ რაკენი ბიჭო, შენ რაკენი წინა ეპიზოდში უთხარით რომ კაროჩე ჩინჩინამ წავიდა და ისინი იპოვაო? აბა ნახოთ, იპოვე? აი რა, რაღაცა ვიპოვე. იპოვე ხო? ვანი ნაგისია რა. მოკეთ მეგობრებო, დღეს MrBeast-ის მანქანები უნდა მოვიპაროთ ერთი სიტყვით, ასე რომ ყველამ გლიჭეთ ლაიქის ღილაკს, გამოიწერეთ ჩემი არხი, წლის ბოლომდე უნდა ავიდეთ 40000-ს გამომწერზე და ძალიან ცოტაა დარჩენილი, ასე რომ ყველამ დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. ბიჭო, ის რა BMW დაგიტრევია? აი M5-იას უფთა? M60. ეს 60 ჰიბრიდი ხო ალბათ? და ჰიბრიდი არა, კიდე გაცინი ხო? აუ, გავიცი. მოკეთ აი ასეთ корпуსზე ვიყიდეთ, მეგობრებო, ძალიან მაგარი სახლი. მე ზემოთ მაქვს ჩინჩანს, ქვემოთ აქვს, მეგობრებო. ხო და სად არის აბა MrBeast-ის სახლი? სად არის? ერთი გავიგოთ. ვნახავთ მეგობრებო აი ამ ვიდეოში, რა თქმა უნდა, და ყველამ გლიჭეთ ლაიქის ღილაკს, მეგობრებო, ავიყვანოთ აი ეს ვიდეო 1 საათში 1000 ლაიქზე, როგორ არ შეგვიძლია, ყველამ დავალაიქოთ და გამოიწერეთ არხი, რაც მთავარია. და MrBeast-ი თუ მოგწონთ კომენტარებში დაწერეთ MrBeast-ი და დაგიგულებთ ეგრევე თქვენს კომენტარს. წავიდა ჩინჩინ პირდაპირ. წავედით ნელა, ბიჭო, ნელა ატარე რა. ნუკეშინია რა, ნუკეშინია, გადადი, რა გადადი. აი, გადავედი, სიო, მიდი რა. აი, კაი, კაი, ხუბრობ, ხუბრობ, ბიჭო. აი, მინდა. გაგიჟდა ჩინჩინა, წადი, წავედი. დავაი. იდი, ავიდე. ისე რეალობაში გავაკეთე ზუსტად მე ასეთი რაღაც შემეგვარს. რეალურ ცხოვრებაში. ერთხელ მეცხელი, ხო ისე სამი. ზადრის ფარი ნახე, აბა თუ ათებს ხო დავ. ხო, მგონი. დავაი ნელა ბიჭო, ნელა ჩემი. დავაი, მოვედი, თითქოს მოვედი. ი ეს არის? მაიცო, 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 გავიარო ჯე. ო, ეს არის, ეს არის, მე სამეცილი. აბა მაიცო. სადმე დააპარკინგე? სადმე დააპარკინგე ჩინჩინ და კაროჩე მივხედოთ ერთი. აუ, რა მაგარი სახლი აქვს MrBeast, ბიჭო. ვახ, ვახ, ერთი წამი გავათვალიეროთ ჯერ. ნეტაო, რა მანქანები აქვს, მეგობრებო, მაგასაც გავიგებთ, რა თქმა უნდა, თქვენ ყველამ გლიჭეთ ლაიქის ღილაკს. აი, სანამ არ დალაიქეთ, მანამდე მეტყვით, დალაიქეთ, დალაიქეთ და დალაიქეთ. აი, არავინ არ ჩანს. აუ, ჩინჩი, რა მანქანები. ხო არ მიღადავები? წარები, წამო რა არის ეს? არი ვიღები, მეკიდე, მეკიდე გონა რა დავწერეთ ხო, აი ეს. კაროჩი, წამო ჩე. გარაში რამე მანქანა აქვს, აბა ნახოთ. აა, ვა, რა კაი მზეა აქვს. აი მე ბიჭი აქვს. მოდი ახავი. ბიჭო, შედი, შედი, შედი. სადა? რა შედი გარაში? ბიჭო, მანქანის გასაღებები ავიღოთ აქ და აქ ხო არის? მაიცა? წესი. აი სახში შევიდეთ, იქნებ სახში. ვა, გავიდე აბა გარაში. ვა, ჩიჩი. აქ ბიჭი აქვს. ვაი მე, ვაი მე. ჩიჩი, იარაღი გაქვს ჩიჩი. ესია. ვოხ, გაჩერდი თორე გესრით, გაჩერდი თორე გესრით. ვოხ, MrBeast. აი, კაი, რა, რა, მეს. კაროჩი, შენი მანქანები უნდა მოვიპაროთ. ვოი მე. ხა, გასაღებები სად? გასაღებები სადა? მანქანები უნდა მო. შენი მანქანები, აი, გარეთ რო გიყენია და გარაჟზე რო გიყენია, ეგ მანქანები გვინდა ჩვენ დროზე. გასაღებები. მაგებს უფასოდ გაჩუქებ, წამო. გაჩუქებ? გაჩუქებ? აა, მაგარად ვიჭის, მაიტე რა გაჩუქებ. სულ რა გაჩუქებ? ბიჭო, ჩაწიე, ბიჭო.
აა სუ ყველას გვაჩუქა სუ ყველას მაიცა ადამიანო ხო ყველას აუ ხახმა კომენტარი ყველამ დაწერეთ მისტერ ბისტი მაგარი ისე მეც იუთუბერი ვარ მისტერ ბისტ ხო და უთხარი შეს გამოწერე იუთუბზე დაწერე უთხარი რა დაალაიქო დაწერო უთხარი რა ქვია მე ჯეო ზახიდი მქვია რა ქვია ხო ჯეო ზახიდი ჩიჩი კომუნისტიში დაწერო ჯეო ზახიდი მძარცვავდა და მე მანქანები ვაჩუქებ სიო დაუწერე და მარა ჯეო ზახიდი თუნდა ჩემი მანქანები მოდი აქ მოდი ო დავაჩი მაიცე ჩიჩი მოდი ჩიჩი მოდი ბატრიალდე აჰა გენაცო ოი გენაცალე კაი წამოდი მაშინ ჩინჩი აბერტავ დამელოდეთ გასაღებს შევიღებ და ჩამოვა დამელოდეთ garaში და გელოდებით garaში თან გავათვალიოთ ხახნო ჩუქნის 4-ვე მანქანას ხო არ გადაუ დავოი დავოი მოდი ჩინჩი მომა ოх ძალიან მაგარი ნახით ხახნო 2023-ის კადილაკი ეს რანაირი ბუგატია არ ვიცი. ო, მათხოვე აბა გასაღებები. რაიცა მოდი. მოდი არ გატეხო. აბა. ვიცი მერცე, ყველა აი ეს ბრელოკია და ამაზე კიდია ყველა ჩინჩინი აი. ჩინჩინას მიეცი და მიხედავ. ვიცი მერცე. აჰა, აი ეს. ჩინჩინას მიეცი. აუ, ხახნო, ნახით რა დონის ბეინტლი ამაზე. ისა მოიცა. ორმანქანას რო წავიყო, ჩვენ ტაქსის ფულის მოგვეცი რა რო ამბოვიდეთ და ჩვენ ტაქსის ფულის ბარე მოგვეცი. ერთი ხუთი მილიონი მინდათ. არა, 10 მილიონი. აი, 5 მილიონი. აკუ რა ხუთი 5000 აი 5000 5 მილიონი ეს და წალ გაიდეთ და იშოვით. მადლობა. აი, წავით, ჩიჩი, კაროჩე. ესა, ხან დაგი კონტაქტები რა გადავიფორმო. აი, აი. რუსთავის ავტობაზრობაზე კი არა და იქ დავუვიდეთ. ხო, მადლობა, მადლობა. წავედი. ამებს როდის წაიყვ? მოვალთ ახლა დღეს მოვალ. შენ არ იმერ. აი. წავედი ხახნო. მისტერ ბისმა გვაჩუქა თქვენს როგორ წიდავთ თავისი სუპერ მანქანები. აუ ეს რა დონის ბუგატია, ხო არ გადო. მაშინ ეს არ უნდა დავმალოთ, ჩინჩი, ხო ჩვენ? საწავიყვანოთ. აა, სახში წავიყვანოთ, კაცო, კორპუსში. კორპუსში წავიყვანოთ, მაშინ რა პრობლემაა? მოიცა სად არის ბიჭო, აუ ვერ ვისწავლე ეგატო GPS-ს. დავა, ვერ ვისწავლე. უკან დაასულიყავთ. უკან ხო? აა. დავა, აუ ეს რა მაგარი ბუგატია, ხო არ გადავთ, ე. წავიდა. წავიდეთ ეგორიც უნდა მოიყვანოთ ბენტლი და ეგ კადილაკი რა მაგარია, ე. ისე აკვირდები ჩიჩის ყველა ლურჯი ფერისა და. კარჩე რომ მივალ შევეკითხოთ რა, რატო სულ ლურჯი? არა პრინციპში რომ თავის ლოგორო აქვს, მაგის. ხო, შეიძლება პრინციპში ზუსტად მასეც ვიფიქრე. წავედით, წავედით მეგობრებო, იმენა კომენტარში ყველა დაწერეთ, დაწერეთ მეგობრებო მისტერ ბისტი და გული. ლურჯი გული ოღონდ. ხო, ლურჯი, აი. ცითელი მაინც არ აკვირდება. სიო, წავიდა. დავაი. ტაქსის ფული ხომ მოგცა ე ჩინჩი? ჰო ჰო. დავა. წავედით. აუ ზომა. მასაკი არ მინდა, ძმაო, ტაქსის ფული. ეს სამოა. პრიუსი დაყა. აა, პრიუსზე ბენზინის ფულიც გააქვს, ხა რა გინდა ჩინჩი? აა. დავა. არა, პრიუსი ბენზინი გამიტოდა და ხა რა დენის გასემიტო. წავედით. პირდაპირ ხახლო. ყველამ გლიჯეთ ლაიქის ღილაკს და გამოიწერეთ. მასენი ბიჭო, აუ. გასახიდეთ მოყავს, ისი დასაბრუნდა. აქეთ ქვემოთ ხო? დავაი. რა ვიცი მე არ აცნობ. აუ ძალიან სტრაფია. აქედან. ბიჭო, პროსტა ძალიან ჩქარი, აი რა მოდელია ეს? ბუგატის კი არ ვიცი. კარგი, ბიჭო, კარგი, რადგან დაჩუქე, ან არ მოვფიქრე. ბიჭო, აბა რა ბისტია, всё, ამის მე ჩვენი მეგობარი. წავიდა ბა. აქედან ასე გავაჩეროთ. აი ჩემ ეგეთ გავაჩერებ, ძმაო, არ მოგვიპარონ იმენა. აი აქეთ გავაჩერებ პრინციპში. ამე მოიცა, მე სახში გავაჩერებ რა. სახში შეიყვან პირდაპირ. ხო, მაგრამ ხა წავიდა, ის ცაცი ხახონ ჩვენი პირველი ბუგატი და ეგეთ კადილაკი, მაიცა. აი სარდან. სიო, სახში უნდა შეიყვან. სიო. კარებთან დააყენე. მე აღარ, აი ეგ დავაყენე კარებთან, მე შეგასოლელია. წავიდა დააყენე. სიო, აი ეგ დავაყენე. სიო, წამო, ის ორი მანქანა დაგვჭა, ბიჭო. ტესლა და ის კომპანია. შენ ცელეს დამტრეული სად არის? კიდე მექანიკა. ბიჭო, ისა, რა ქვია მაგას? ეს კიდე იქ არის რა.
ხელოსანთანა ვერ გამოასწორეს ერთ სიტყვით რა. წამოდით, წავედით, წავედით. იდი ჩინჩინ პირდაპირ. სიო, აკი რა ახლოს არ არის ჩინჩი, რან არის თმონიშნე? აა, არა, შემიშალა კანონა მომნიშნე. აჰა, აი აქ თქო. ფენონა მომნიშნოთ, აი ანგონი აქ. ზემოთ, ზემოთ ხო. მომნიშნული გაჩი ამახსენებული რა. გონი მოუნიში. ხო ხო, სწორად მიდიხარ. აი, წავედ, წავედ. კი, კი, სწორად მიდიხარ. და აუ, აი, ხო. ნე, ნახე სიგნალიცა, კი, პლუს არის ეს სიგნალი. აუ, იმენა მაგარია ბისტი რა. შე მოპარვა გვინდა და მიდით გაჩუქებთ და. სიო, აქედან ხელ მარცხნიო. და აუ, აი. ნიჭ, მაინც ტაქსი ჩარავოსულა და დაუბრუნო ფული თუ არ. დააბრუნე თუ არ. არა, ბიჭო, რა თქინდა იმენა მაგდენ ფული აქ. აა, ფული მეტი რა. ხო, და რა ვიცი, აბა. ადი ზემოთ წავიდეთ, ბენტლი და ტესლა გვაქვს. დავაი შემდეგ ეგენი ჩნდა ავიღოთ უცებ. ავიდეთ ჩინჩინ და თქვენამდე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. აი ეს ვიდეო როგორ არ უნდა ავიდეთ 1 საათში 1000 ლაიქზე. ყველამ დაალიქთ აუცით და გამოიწერეთ არხი. დავაი. ჩვენ კი მივდივართ და მივდივართ ძმაო. ვადი ამბრეს ბიჭო ჩეფე. ბისტსუნ დაჩუქო. და მერე კიდე. ოპა, ნახე, ცეკავს ეს. გამარჯობა ბისტ, გამარჯობა. მე აღარ ფესარ. დასჩალე ჩოპი ის. ისა. ბისტ. აფესე. ამდენი მანქანა გვაჩუქეთ. აბა ტაქსით უნდა მოვიდეთო. ხო და მადლობა რომ გადაგიხადოთ, აი ჩემ ძველ პერუს გაჩუქეთ, რომ გასაგებია. აჰა, პრიუსი გაჩუქეთ ბისტ, რა. გასაგები მაიტა, პროსტა რომ აჩუქე გასაგები არ უნდა. აჰა, აჰა, მეცერე, მაგარი გახსნა. აჰა, აი, აი. სიო, მადლობა. ესენი წაიყვან. წავედით, მადლობა ბის. აბა ხე, რა წავედი. კარგა. წავედით. ისა ბის, მე მანქანა ჩამომიყანე რა, ჩემ ვერ გაქვს. აი, ჩამოიყვას, ჩამოიყვას. კარგა, ჩამოიყვას არის. წავედით. ამბრო. მიდი, მიდი. ბიჭო, ეს ტესლა რა მაგარია, ბი? ბიჭო, ტესლა კი რა, ეს ბენტლი რა მაგარჯანზია, ბიჭო, შეხედე სალონს იმენა. ძალიან მაგარ ჯანზია ერთ სიტყვით მეგობრებო. აი ეს ჩვენი ბენტლიც. მოდი ხარ? კი, კი, მოკეთ პრინციპში აქვე დავასრულოთ მეგობრებო ვიდეოს. თუ მოგეწონთ, აუცით დალაიქით, გამოიწერეთ და შემდეგ ის დაწერეთ, ვისი მანქანა მოუპაროთ. ეს შეიძლება იყოს ქართველი იუთუბერი, უცხოური იუთუბერი, შეიძლება ვიღაც მომღერალი და მოკეთ ერთ სიტყვით დაწერეთ და ზახიდას მოუპაროთ მანქანას. ზახიდას? ჩემ თავს როგორ უნდა მოუპაროთ, ბიჭო? ეგ ძალკე შენ უნდა. შემოპაი და გადაიღეთ. ჩემი ნემერე რა დაფასე. წავედით მოკეთ მეგობრებო, გემშვიდობით აი აქედანვე. დაალიქთ უეჭველი ყველა, აი ავიყვანოთ რა ლაიქებზე და გამომწერეზე წავიდით. აი 40-ის გამომწერეზე ავიდეთ წლის ბოლომდე. 2 დღე დარჩა ძმაო. დაალიქთ და გამოიწეთ. ნახვამდის, ბაი.